მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა ძირფასო სტუმრებო, ძირფასო გუნდათურებო, ფესტივალის მონაწილეო, მობრძანებისათვის და ფესტივალში მონაწილეობისათვის. დღეიდან 2023 წლის 13 ოქტომბრიდან 3 დღის მანძილზე ქუთაისი კიდევ ერთხელ უმასპინძლებს უკვე ტრადიციულ საერთაშორისო რანგის ფოტო ფესტივალს სახელწოდებით ილო ტაში. მოგესალმებით. დიდი პატივია ჩემთვის ვიყო ამ საერთაშორისო ფესტივალის კურატორი, უკვე მეორე წელია. ხედავ რომ ძალიან დიდი ინტერესი ძვებს ქალაქში და ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა რომ ასეთ ჟანრს, რომელიც ჰუმანისტურია, ადამიანურია, პორტრეტის ჟანრი თავის ადგილს იკույდებს საერთაშორისო ფესტივალის სახით. ძალიან ბევრი ადამიანია ჩართული მის ორგანიზაციაში და მას ჩამოვთვლით ყველას დიდ მადლობას მოგახსენებთ. გისურვებთ სასიამოვნო დათვალიერებას გამოფენების და შემდეგ შეგოხვასეთ ჩვენი პროფესიონალური მინდა სიტყვა გადავცე ჩვენი ქალაქის მაჟორიტარ დეპუტატს ბატონ ზაზა ლომინაძე. ფესტივალს მეორედ ხსნით ქალაქში და მინდა გითხრათ რომ სულ რამოდენიმე 2 თვის წინ ეს ამბავი, როდესაც ისრაელის კნესეთში, პარლამენტში მოვყევი, ძალიან დიდი აჟიოტაჟი და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ამ ჩვენმა იდეამ და იგივე იყო შემდეგ ჩვენს ქართველ ებრაელებთან ერთად. მინდა წარმატება უსურვო თქვენს ფესტივალს, წინსვლა, მეტი მონაწილე, მეტი და მეტი ყოველწლიურად და რა თქმა უნდა შვიდობა საქართველოს, შვიდობა ისრაელს და მთლიანად მთელ მსოფლიოს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ეხლა კი მე მინდა სიტყვა გადავცე ბატონ ზვია ჩალაბერიძეს, იმერეთის გუბერნატორს. მადლობა. მოგესალმებით ყველას. გილოცავთ დღევანდელ დღეს ნამდვილად აი ამ სასიამოვნო და ძალიან კარგი ფესტივალის გახსნას. მივესალმებით ჩვენს უცხოელ სტუმრებს. ძალიან სასიამოვნოა რომ ამ ფესტივალმა უკვე მეორე წელსვე ესეთი აღიარება მოიპოვა და ამდენად უცხოელი კონკურსანტები ყავს უკვე. განსაკუთრებით მინდა მივესალმო უკრაინის და ისრაელიდან ჩვენს კონკურსანტებს და
ვისარგებლო შემთხვევით კიდევ ერთხელ დავადასტურო რომ ჩვენი ქვეყნის თქვენს გვერდით ხარდაჭერა და დგომა ნებისმიერ პლატფორმაზე. ეხლა კი სიტყვას გადავცემ ქალაქ ქუთაისის მერს ბატონ იოსებ ხახალეიშვილს. დაწუნებული ვარ რომ კიდევ უფრო მეტ ასე ვთქვათ აღიარებას და კიდევ უფრო ცნობადობა შეიძენს, იმიტომ რომ სათავეში ძალიან მოდოვებული ადამიანები მდგანან და მადლობა მინდა გადაუხადო ირაკლის, მადლობა მინდა გადაუხადო შავას და ყველას მთელ გუნდს იმისათვის რომ ძალიან აქტიურად აკეთებენ და მუშაობენ ამ ფესტივალზე, ასაც ეთქობა კიდეც. მე აქვე ვისარგებლო შემთხვევიდან ვიტყვი რომ ჩვენ არაერთი საერთაშორისო ფესტივალი გვაქვს, იგივე art caravani, რომელსაც უკვე უმასპინძლეთ, ეხა ილო ეთქვილაში იწყება მოკლემეტრაჟიანი ფილმების საერთაშორისო ფესტივალი. ახლა კი როგორც შევთანხმდით და თქვით, მინდა ოფიციალურად გავხსნა ილო 2023 და მოგიწვიეთ სუპერანი ოფიციალურ გამოფენას. ერთმანეთთან რაღაც კავშირში უნდა იყვნენ, იმიტომ რაღაც ერთმანეთს მუშაობენ ან არ მუშაობენ, რაღაც რაღაცას დავიწყე ამ გეგმის გაკეთება. აი დავის ერთი 10 წლის იყო ეს ყველაფერი დაწყებული და მე ნელ-ნელა ხორცს შესმა მოხდა, მაგრამ საერთოდ მართლა 31 წლის სურათები, აი 75 წელი ყველაზე ძველი. სამწუხაროდ მე ისეთი სულელი ვიყავ, მე დავიწყე ფოტოგრაფია 10 წლიდან, მაგრამ აი ესე არ ვეპრობოდი იმას ამ მასალას ისე როგორც საჭირო, იმიტომ რომ არ ვფიქრობდი რომ ეს არის მნიშვნელოვანი ან ფასეული არც მესტო და არც მასწავლებელი მყავდა. ეს მე ვისთვის ახლა მასწავლებელი ვარ, ახლა მეუბნები შესულელო, ვინმესე თქვა, შესულელო, ხო იქნებოდა კარგი. მე მოგვიანებით გამოჩნდა, ხალხი როცა მითხრა შესულელო და მე იქიდან დავიწყე ისე ზოგ შველის კრიტიკა, ზოგ შველის პირიქით მოფერება, ზოგ ორივე ერთად მუშაობს. მე დოდა იქნება იმაზე და გააკეთებ და ვარი ფაქხლა მუშაობ მე პროექტზე 80-იანი წლები თბილისი და ბოლო 88-99 დავშა ყველაზე მძიმე და ყველაზე გელვარეთ და მთელი ახტაზე მუშაობ მაგას ვავთარებთ აი მე და მაი პირველად ვიღებ მონაწილეობას ილოზე გამიგია ყოველთვის იდო ვარავ ადამიანს ვისდო ქუთაისელს და ილოს always ახსენებდნენ ადრესს და ხო და აი ახლა ეს არის ძალიან დიდი პატივი ჩვენთვის აი როგორც ფოტოგრაფები ჩვენს ხო კოლეგები ვართ მისი არა და მისთვის ჩვენ დიდი პატივია რომ ადამიანის ასეთი ქანდაკება არის და ასე დაფასდა ქუთაისში მისი ღვაწლი. იმიტომ ეგ არის სერიოზული საქმე რაც ეწეოდა და მიხარია რომ ფესტივალის არსებობს და ეს ფესტივალი უკვე აი ახლა უკვე საერთაშორისო ხასიათსაც ღებულობს და მე მგონი უფრო გაფართოვდება და გაძლიერდება. მეც რაღაც მონაწილეობას მივიღებ თუ მებეცება საშუალება ახლა ღებულობ როგორც ჟურის წევრიც და პატარა გამოფენა მასტერ-კლასიც მექნება ძალიან სერიოზული აი პორტრეტის გადაღების სირბილით მეც მართ პორტრეტით ვარ დაკავებული უფრო მეტად რა აი პორტრეტი ჩემთვის თავარია და ადამიანთან ურთიერთობა იმაშია ყველაზე დიდ ბედნიერებად ზოგჯერ შეიძლება სუდათაც სრულდება მაგრამ პრინციპში ადამიანთან ურთიერთობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის და ფოტოგრაფია არის ერთ-ერთი საშუალება ამ ურთიერთობის დამყარების გარდა იმისა რომ იქნება რაღაც მართლა ღირებული და შესანიშნავი. მოდით გავშენოთ თქვენს მნიშვნელოვანი იმ ხრივ რომ ეს არის პიროვნება რომელმაც კი ეს იყო ჩემი მეზობელი რომელიც იყო მხატვარი ეხლაც არის მარკია პოლაკოვი ებრაელი ადამიანია ცხოვრობს ახლა ნიუ-იორკში მაგრამ ჩვენ ურთიერთობა გვაქვს ყოველდღიური ყოველწამიერი სულიერი და ყველნაირი იმიტომ რომ ჩემს უბრალოდ ერთი წელიწად ნახევრი და პრაქტიკულად ეს ისეთი ხელოვანი რომელმაც მიბიძგა მე რომ ფოტოგრაფიაში დამენახა ხელოვნება არა მხოლოდ ფიქსაცია და ეს იყო ძალიან ჩემთვის გარდამტეხი მომენტი მანამდე მე უფრო კინოთი ვიყავი ქართული და კინო ძალიან კარგია მაგრამ კინოში მარტო ერთი ადამიანი ვერაფერს ვერ აკეთებს და ფოტოგრაფიაში შესაძლებელია ეს ფოტო ვინ გადაიღო აპარატი დგას იმაზე შტატივზე შეყობდებით რაღაცით და მან ვიღაცას დავაჭერინეთ ან ვიღაც მსგავსად ხო სელფის დავსვათ მაშინ სელფი სიტყვა არ იყო უბრალოდ თორე ეს ტექნოლოგიები იყო და
თქვენი პირველი ფოტო გამოფენა, შემდეგ იყო 1979 წელს. მე დამამახსოვრდება, მე ვარ დაბადებული 79 წელს. 79 წელს როცა ვიყავი უკვე საკმაოდ 29 წლის ადამიანი, მაშინ აიზენშტაინმა უკვე გადაიღო ჯავშოს ადიპოტიუმი. რომ ეს არის ის ასაკი, როცა უკვე შეიძლება უკვე უნდა რაღაცით წარმოჩნდე. ამ დროს რომელი ფოტო იყო ამ ფოტოებიდან? ეს არის 87 და ეს კიდე 81-ია გადაღებული, ანუ მაშინაც ხედავთ რაღაცა არის ეს ფარაჯანოვის ფოტო არის ალბათ ყველა ქართველისთვის ძეგლად იქცა, ხო, ძეგლად იქცა და იმიტომ ძეგლი დგას ახლა როგორც აილოს ძეგლი დგას, ისე დგას ერგოს ძეგლი შუა მეტეხის ხიდთან არის და გააკეთა ვაჟა პრასტო ქვია მაგას მიქაბერიძემ, სხვა იტალიაში ჩამოისხა ის კანდაკება, ჩამოიტანეს და ანუ ეს მთელი კერძო ინიციატივა იყო სხვათა შორის ამ ძეგლის დაყენების და დადგმის და ნუ აი სერგომ დადგა ეგ სურათი სერიოზულად ეხლა მე შემთხვევით კი არ დავიჭირე ხო ეს კაცი ეს სამი დუბლია გადაღებული მან მთელი ამბავი მიბიცით ადგილი მე აქ ვიზი შენი ვიქ იქნები ისეთ რა ეხლა ამ ადგილს ვერ გადაღებ არც სერგო არის აქ ხეები გამოვიდა არ შანს არც ეკლესია ხედავთ როგორა ეკლესიაც გამოჩნდა მამა დავითის თვითონ ყველაფერი მოშას და ეხლა ხეები რაღაცა აივანმაც ისვალაფერი ანუ იცვლება ყველაფერი გაიგე და აი ფოტოგრაფიას აქვს ეს უნარი შეინარჩუნოს თუ საჭიროა ისტორია დაქციოს ხო გაგვახსენოს ისტორია შავთეთრი ფოტოები უფრო ხო ეს თერი წიგნი შავთეთრი ფოტოებია თუმცა ზოგიერთი სურათი აი მისდით რომ შავთეთრი ყოფილიყო იყო ფერადი აი თქვა ეს სურათი იყო დედანში ფერადი არც სუდი იყო ფერადი მაგრამ ერთი სურათი ხო არ წავიდოდა ფერაში კლიანი წიგნი შავთეთრი შავთეთრი გვაძლევს რაღაც განზოგადოებას გაიგე უფრო მეტად უფრო წინ გადადგმული ნაბიჯია იმიტომ რომ ხელოვნება ყოველთვის ამბობს რომ მე არა ვარ ცხოვრება მე სხვა ვარ მე სხვა ასახვა ვარ ცხოვრების და იმიტომ აი კიდე სილდება იმით რომ შავთეთრია. აი ესეთი საინტერესო მომენტი რომ შავთეთრობა კიდე აი ორი სურათი რომ წავიდეს ბოლო იყოს ვინ გაასწრებს არა შავთეთს უკვე წინ გადადგმული ერთი ნაბიჯი აქვს. უკვე შეიძლება ფერადმა დაეწიოს, მაგრამ პრინციპში აი შავთეთს აქვს ესეთ თვისება. აი რამდენად მნიშვნელოვანია ვისაც იღებთ. აი იმათი პორტრეტები. თავად ეს ადამიანები რამდენად კმაყოფილები არიან ფოტოზე, როგორ აისახა მათი სილამაზე. რა, როცა არ მოსწონთ პირაპირ ვამბობ ძედ მამას მიმართეთ. არა, პრინციპში მად როგორ არის ის არის კომპლიმენტარული სურათი, როცა შენაკეთებ ეს სურათს, რომელიც მათ აუცილებლად მოეწონება, თქვა. ნუ ეს გასაგებია, მაგრამ არის კიდე სხვა, ახლა ვუღებდი შენ მეგობარ ფოტოგრაფს კოლეგას და ნუ არ მოეწონა კი არა, მე თქვა, იურა ძალიან დეპრესიაში ვიყავი, სტრესში ვიყავი და შეიძლება იმიტომ გამოვიდა ასეთი. მე კი ვიცი, იმიტომ გამოვიდა ასეთი, რომ ასეთია. მაგრამ მაგ თქვენ მოგეწონა. მე მომეწონა. აი ერთიც და გავიდეთ 9 აპრილის ფოტოს ვერაული გვერდს ესეც არის. ხო, ეს აი ზუსტად ეს თუ ის არის დადგმული სერგოს ნახტომი, ეს არის აბსოლუტურად შემთხვევით, იმიტომ რომ მე რო გავედე, ეს არის 6 საათი, სახელმწიფო უმდროგეს უნდა მოხდა, ეს ხალხი გამოვარდა დროშებით, როცა დაზლია შიში, ბუნებრივი ყველა. მარტო ეს გოგონა კი არ იყო, მანდ იყო სხვაებიც იყვნენ ამ შავი ესეთი ხელნაკეთი დროშებით, რომ ის ქონდა ეს დროშა სახში ვის ეკრებოდა წარმოიდგინეთ და ხოდა ეს მე ეს გოგონა გახდა, ეხლა მე ზღოლის გვარის მითხრეს თუ მე ზღოლის გამოჩნდა უკვე ვინ იყო და ასე შემდეგ. ანუ წლების შემდეგ საინტერესო გახდა ყველასთვის ვინ არის აღბეჭდილი. ხო, ვინ არის? მე ამ სურათს ძალიან დიდი ბედი, იმიტომ რომ ასე ლექსებით დაიწერა რაღაც კომპოზიციებში გამოყენებულია ყველგან აბსოლუტურად ყველა იმაში შესულია სახელმძღვანელოებში, რა ვიცი, სად არ არის. ნუ მოკლედ ახლა ასეთი მიიღო მაგან, მაგრამ აი აბსოლუტურად შემთხვევითობა და როგორ საჭიროა პირდაპირ უფალთან კავშირი და იმიტომ ხდება მე თორე მანქანაზე აუძვერი მახსოვს მეგობრის აი ჟიგულიზე ვდგევარ მე ზემოთ და ეს არის სადღაც ბაკის პარკის მიდამოებში არის გადაღებული, მაგრამ აი შევიდა ეს ქალი ისტორიის და ეს მეორე კურსის სტუდენტი იყო პედაგოგიური ინსტიტუტის, გვარის სახელი ცნობილია მისი და ასე შემდეგ. ბოლოს რომ ვთქვათ, ქართველები რამდენად ნიჭიერები ვართ ფოტოგრაფიაში? ფოტოგრაფიაში კი პოლიტიკაში ვსუსტობთ, თორემ ფოტოგრაფიაში კი არა, ხელოვნებაში ზოგადად ეს არის ჩვენი საქმე. ჩვენი საქმე და კინოში მით უმეტეს კინოში არის სინტეზი ხელოვნების და იმიტომ წავედით წინ კინოში რა თქმა უნდა საშუალებები იყო ფული მოდიოდა საჭირო იყო და მაგრამ კინო ჩვენი იყო აი გეუბნებით ერთ-ერთი პირველი კინო და ეხლაც არის პრინციპში ახლა ჩვენი ესეთი გვარი სახელები ყავს ახლა კინემატოგრაფისტების რომ დამიჯერეთ რომ просто გავტანა უნდა და წარმოჩენა უნდა ჩარჩო უნდა აი ბრილიანტ სჭირდება და ესეც ჭირდება და ესეც იქნება. დიდი მადლობა.
და რაც შეეხება ამ ფოტოს გადაღებული იყო ფოტოები და ფოტოგრაფიის რასაც შეფენებოდა ჩემი ფერწერის ეს გადაღებული პორტრეტი იყო დასახმარი და აი ამ შესაბამისად და თვითონ ფოტოს კაი გამოვიდა და ძალიან დიდი მადლობა და დალაგებას, რა ვიცი, აი ეს სერია ძალიან მაგარი, არ ვიცი, მისი ნატალის პროექტია. ნატალის პროექტი. ნატალი, congratulations, ნატალი, oh yeah. და მეგობრებო და გავაკეთოთ ეს გამბალი და საერთაშორისო ხასიათის მნიშვნელოვანი და ჩვენ მაშინ სხვა თამასა გვაქვს საერთოდ და არჩევთ ჩვენ და ჩვენიც უნდა სპეციალურად უნდა ვასწავლო. გაკეთებს რა. ეხლა მინდა რომ ჩვენი მეონები შეხვედრა უფრო გადავერთოთ ილოს პიროვნების მიმართ. აქ წარმოდგენილი არის ილოს მემორიალური მუზეუმი ხედავთ ალბათ. ეს არის მისი ფოტოკამერა, რითაც ის მუშაობდა და ის სკამი ამ სკამზე მოგვიყვება მისი კლიენტები ასე ვთქვათ, ვისაც იღებდა ისინი ისმენენ ხოლმე და ეს სურათი არის წარმოდგენილი, სადაც დაგები ილო არის ჩაცინებულ მდგომარეობაში. ვიგადავოთ წერია ჩვენი ფესტივალის მონაწილე არის ბატონი მალხაზ ახმედიანი, ისტორია ასე ვთქვათ, შოფერი შემოგვიდა ეხლა მე მინდა ვთქვა ჩემს ფრანჩაიზეს ვაჩვენოს ილოს ეს განმავლობაში ვეფხვეწობა და ეკასე გამიგების ის ქონდა ძალიან საინტერესო ფესტივალს ჩაეყარა უკვე რამოდენიმე წელია ქუთაისში საფუძველი და მისასალმებელია ის, რომ ბოლო 2 წელი უკვე საერთაშორისოა და ყოველწლიურად უფრო და უფრო მეტ მასშტაბებს იძენს და კონკურსში უკვე იღებენ უცხოელი ფოტოგრაფებიც მონაწილეობას. დღეს ჩვენ 7 ქვეყნიდან გვყავს დაახლოებით 50 წარმომადგენელი და ვფიქრობ ის ფაქტი, რომ ეს კონკურსი და ეს ფესტივალი ტარდება ქუთაისში მიუთითებს იმაზე, თუ რამდენად დიდი ტრადიციების მატარებელია ჩვენი ქალაქი და რამდენად უყვარდათ ქუთაისს და ქუთაისელებს ილო ფოტოგრაფი, რომლის სახელობითაც არის ეს ფესტივალი. პირველ რიგში მინდა რომ ეს ქუთაის და საქართველოს მიულოცო ილოს ფესტივალი ქუთაისის და საქართველოს ფოტომოყვარულთათვის, ასე რომ ვთქვათ, მთელი წლის განმავლობაში მოლოდინი, როდის იქნება წელს პირველად არის რომ ეს ოქტომბრის თვეში ტარდება. თან სასიამოვნო არის რომ უკვე მეორე წელიწადია საერთაშორისო არის ეს ფესტივალი და უცხოეთიდანაც არიან მონაწილეები. ფესტივალი თვითონ ანუ წლების განმავლობაში ასე რომ ვთქვათ იზრდება. ანუ ხარისხი ასე რომ ვთქვათ უფრო მაღლა და მაღლა იწევს და თავის მნიშვნელობასაც რა თქმა უნდა საერთაშორისო მასშტაბით იძენს. ძალიან დიდი სიხარული იყო, როდესაც აი ამ PBC ბანკის სივრცეში უკვე გაწყობილი ვიხილეთ ეს გამოფენა. საკმაოდ რთული არის აქედან რა თქმა უნდა ხა არჩევანის გაკეთება თუ ვის პირველი ადგილი, ვის მეორე ადგილი როგორ, მაგრამ იმედია ჟიურის ესე ძლიერი შემადგენლობაა და მივალთ საერთო აზრამდე და ღირსეულ მონაწილეებს, ყველა მონაწილე რა თქმა უნდა ღირსეულია, მაგრამ მათ შორის გამორჩეულს შეძლებს დაგვარად გამოვარჩევთ და დავაჯილდოთ. თვითონ ილო იყო ძალიან საინტერესო პიროვნება, მართლაც გამორჩეული ქუთაისელი და მისი სახელობის
ფესტივალი ბუნებრივია არის ძალიან მნიშვნელოვანი, საერთაშორისო ფესტივალია თანაც, ძალიან მრავალი და მრავალფეროვანი მონაწილეები ყავს, ძალიან კარგად დაიწყო, მივესალმები ყველას ულოცავ და წარმატებებს უსურვებ. შექმნა არაჩვეულებრივი სპექტაკლი ჩემი გაზაფხულის შემოქმედება უამრავ სპექტაკლს დანახილდა სპექტაკლი და შეიძლება ყურადღება არც კი მიიქცევენ მისი თავი პერსონაჟის ასე ვთქვათ ტიტულისთვის ჩვენს მოხდებული ვართ რომ ჩვენი წვენი შევიტანოთ იმ საქმეში რომ მისი სახელი არ იყოს დაუწყებული და განაცხადეს მრავალჟამი მე საქართველოს საკუთრებას მაგრამ უფალშო რომ აბრინაცოს ჩვენი მუშახია ჩვენი სულ დიდი მაშინ ის საერთაშორისო მასშტაბის სახელი გახდება მე ბატონ შალვა და ტელევიზიის სტილო თემასო ეს გახდეს ნამდვილი და საერთაშორისო ფესტივალი და ახალგაზრდები მოგესალმებით მე რომელიც ჩართული ხარ ამ პროექტში და იგებ ესე აქტიურ მონაწილეობას მე და ნინა მიგეთხოვო კიდევ ერთხელ გავიმეორე გვაქვს ამ მონაწილეებს და თუ აქვს ძალები ვინმე რომ გადმოცემ პატარა ჩვენი სიმბოლური საჩუქრები მე როგორც ერთ-ერთი ორგანიზატორი და კურატორი ფესტივალის, რა თქმა უნდა, ჩემთვის მნიშვნელოვანია. ეს უკვე მეორე წელია, რაც ხელმძღვანელობს ასე ვთქვათ ხატურ ნაწილს. ჩემთვის ძნელია შეფასება მივცემე თვითონ ორგანიზაციის პროცესში ვარ. ეს ალბათ უფრო პუბლიკამ უნდა შეაფასოს დამთვალიერებმა. ძალიან მიხარია, რომ უამრავი ახალგაზრდა იღებს მონაწილეობას, ეს ძირითადად მათთვის კეთდება ყველაფერი. ფაქტობრივად მე გეტყვით, რომ 10-ზე მეტი უცხოელი მონაწილეა საფრანგეთიდან, ისრაელიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ასევე უკრაინიდან ფოტოგრაფები მონაწილეობენ და მისი გამორჩევით, ესე იგი, ერთადერთი განსაკუთრებული სახე ამ ფესტივალის და მიხარია, რომ ეს ხდება, არის ის, რომ ფოტოგრაფიის ისეთი ჟანრი, როგორიც არის პორტრეტი, განაგზობს ცხოვრებას. ციფრული ტექნოლოგიების გამოყენების შემდეგ, ხო, შემცირდა, რა თქმა უნდა, ფოტოსტუდიების არსებობა, ძალიან ბევრი ფოტოსტუდია დაიხურა, ასევე ჟურნალ-გაზეთები, რომლებიც ქაღალდზე გამოდიოდნენ, ეს ყველგან მსოფლიოში შეუქცევადი პროცესია და ამიტომ გვინდა, რომ მხოლოდ ფოტო პორტრეტის ფესტივალის სახით გაგრძელდეს და გქონდეს ქუთაისის ეს ჟანრი. იმიტომ 19 საუკუნის ბოლოს ფოტოგრაფიის ისტორიის განვითარებასთან ერთად ქუთაისი ერთ-ერთი პირველი ქალაქი იყო ამიერკავკასიაში, სადაც ფოტოგრაფია დაიწყო არსებობა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ამ ქალაქს კულტურის საკვანძს, საქართველოს კულტურის საკვანძს ჰქონდეს ეს მნიშვნელოვანი ნიშა. ტურნირი გაგონია ლევან პეტისოვი, მარია ნურზაძე, ნიკოლოზ შეგირია, შაკრა ვახტანგიანი. ფოტომოყვარულთა პროექტი, რომელიც ბავშვებმა გადაიღეს ფოტოები, შექმნეს სკოლაში, დაადეს მუსიკა და მიიღეს ეს ასოციაციაში. თვითონ პროექტის ავტორი ბატონ გიორგი ჩვენთან არის და ძალიან საუბრობთ. კი, უფრო დეტალურად ვამბობ. პროექტი გულისხმობდა ძირე მასტერკლასები იყო, რომლის ფარგლებში ბავშვებმა მოახერხეს მეცამოდიანი ფოტოების გადაღება. მოგებიან თვალი მარტივად შეამჩნიეს, როგორი როგორი თამაშია ცივიდან ფილმების ამ კონკრეტულ ფოტოში. და რა შინაგანი ენერგიის მატარებლები არიან ისინი ამ ფოტოების ავტორები. თუ როგორ აგზავს იმპოვის ეს ენერგია საზოგადოებაში, ეს არის ყველაზე მთავარი და საინტერესო ჯგუფი ამ ფოტოსოფიაში მომინამდე ბავშვები როგორია საკუთარ ცხოვრებაში ისინი ძალიან ვიღო ჩვენი სიყვარული დარწმუნებული ჩვენც მზადავართ უხვად გავცემ მათთვის ბევრი ენერგია და ბევრი სიტყვა იმისთვის რომ აი ეს ადამიანის ზოგადად ძალიან ტიპური აღწერა ზოგადად ამას დასწრებს ჩვენ ჩვენი პროექტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის რომ ახალგაზრდებს მიგცემ რაღაცა ასპარეზი რომ საზოგადოებაში რაიმე რამები რაღაცა ფორმით რაც მათ ძალიან მოსწონს რაც უყვარს შეიძლება ეს ყველაფერი
ნიკოლოზ შენგელია, ნიკოლოზ. ისმერტ აკაკადა. შარლ ვარდატიანი. ჩვენი ბავშვებისთვის მსგავსი ტიპის მონეტები ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საუბრობთ მეტი საინტერესო და საქმეები არის. ძალიან კარგი წამოწყება. ისიც ვიცით, ვისი სახელობისაა და ამიტომ ძალიან ბევრს ავალდებულებს ამ გამოფენაში მონაწილეებს და რა ვიცი, ახალგაზრდობისთვის სტიმულია. ყველაფერი კარგია და თან გავკადნიერდები და როგორც ქუთაისელი შეავნიშნავ რა. დიდხანს შეუნახავს ქუთაის ილუშას საშვილს და ამიტომ ჩემთვის ყველაფერი. სხვანაირად ვერ გეტყვით, მაპატიეთ, ცოტა ახალგაზრდული ვარ და მადლობა. პირველ რიგში თავიდანვე დავიწყებ მოგესალმებით და პირველ რიგში წარმატება ყოველთვის აწუყე ფესტივალ ილოს. ესე იგი შარშან გახდა ფესტივალი, ასე რომ ვთქვათ, სამდღიანი პროგრამით და ძალიან კაია მიხარია, მანამდე იყო ფოტოკონკურსი ილო და მანამდე რამდენიმეჯერ მიმიღე მონაწილეობა ორგზის პრიზიორი გახლავართ ამ ფოტოკონკურსის და ყოველთვის წარმატებას უსურვებ. ესე შარშანსმერი, ასე რომ ვთქვათ, მასშტაბური გახდა ეს ყველაფერი, გამომდინარე იქიდან რომ სამდღიანი თითქმის ანუ ტვირეულად ითვლება, ასე რომ ვთქვათ, ეს სამდღიანი პროგრამა და ძალიან კაი არის. საინტერესო ნამუშევრები არის ყოველ წელს ზოგადად. და რა ვიცი, მეც როგორც გულშემატკივარი და მხარდამჭერი, ასე რომ ვთქვათ, ამ ფოტოკონკურსის, რა ვიცი, რაც შემიძლია ყოველ წელიწადს ვცდილობ რომ რაღაცა აი კონცეპტი შევქმნა წინა წელსაც, ეხლაც ვცდილობ რაღაცა კონცეპტი შევქმნა ისეთი, შესაძლოა ქუჩაში გადაიყო თავისთავად, სტრიტ არტი იყოს ან რაღაცა, მაგრამ ვცდილობ რომ რაღაცნაირად ისე წარვადგინო, ასე რომ ვთქვათ, ჩემი თავი, აი როგორც შეეფერება ამ ფოტოკონკურსს. სტუდიაში, განსაკუთრებით სტუდიაში რატომ არის სხვა? ისიც შეუდა ბუნებრივ გარემოდან. აი, ჭედელია და ის თავის ჩაფუში თუ რახუნებს იმ ყუროთი და ყველაფერი და ბუნებრივ სიტუაციაში რა გართულია თავის და შეგვიძლია აჩვენოთ რამდენიც კიდე. აბა ეხლა აიღეთ ეს, მოიყვანეთ სტუდიაში. რაღაც ნეიტრალურ ფონზე და ის საქმე არ არის. სახეობების ასე არის, ხო? აი, რუსთავის თეატრის სახეობები შემიშნევენ არიციან რა გააკეთო, ელოდებიან იმას, რა რეპლიკას იმიდან ელოდებიან რეჟისორი ამას ეთქვის. ძალიან თუ ამასა აუცილებლად დასასრულებელი, უნდა დაუსვა ამასა. მაგრამ ერთი მომენტია, უყურეს ობიექტივს და ხედავ რაღაც სოდვები აქვს ამოხერს რა. მეუბნები ძალიან მეტად სოდვილი ხარ შენ. აი, როგორ გაწყდა ახლა ეს ხილში. აბა ისე. სოდვილი ყველა სოდვილია გასაგებად ქრისტიანებს დაუჟეროთ, მაგრამ ან როგორ არის ადამიანი აი პირმართალი ადამიანს სხვანაირად იყურება და ცოტა დარწმუნებული არის საკუთარ თავში, მაგას ეს პრობლემები აქვს. ეგეთ შეიძლება დაიჭირო პრინციპში, ეგეთ შეიძლება ამუშაო. შენ რა გინდა? მისი ხასიათი წარმოაშენო. გააჩნია რა შეიძლება. თუ ადამიანს იღებს პრეზიდენტობის, ხო შეიძლება იმე შეეკეთოს პრეზიდენტობაზე, კანდიდატობაზე არის ეს ტიპი. მაგისთვის არსებობს რაღაც თარგები, უნდა იჯდეს, უნდა იყოს, უნდა იყოს ისეთი რომ შეაყვაროს თავი და მოაწონოს თავი პერსონაჟები ბიუჯეტში საქართველოს შუასული პრობლემა აღმოჩნდება საკუთარი სახლის პერსონაჟი. და ეს არის სამბიზნესის ფოტოში და პერსონაჟი. მე დავამატე პატრონჯია. რამდენიმე წელია, ისე ვთქვათ, აქტიურად ვიღებ. და ჩემებურად რაღაც ჩემი ყველაფერი თავისებური იქნება და მე ჩემებურად ვიღებ. თუ შეიძლება უცხო იყოს, შეიძლება უცხო არ იყოს, თავის ჩემთვის ის არის რომ პირველად ვიცი რომ მომწონს ეს სიტუაცია. პირას და მუშაობა არასწორია და შორის მე ძალიან ამაში ხედავ ბანოს ფოტოებს. მართლა თავიდან შემოყვანილი ამოვარდება გარემოში. და მადლობა მე თან იცით რა ხედავ ესე იგი მზე ჩაკადის სკვაში აი ესეთი ფერი არის მთლიანი გუნდი
და გავბივართ ჩვენ სამი გიჟები იმიტომ სწრაფად ჩადის. და გავბივართ როგორ ვიცი აი თუ რაღაცა გიჟები თვით რომ ეს ერთ წამში ხდება მე და ხობია რაღაცა აღმოსავლეთ უკან ვახტები თავყოფეს გიჟები და ნუ აი მიუსწარეთ გადავიდეთ და ის ნახავები საოცრია ეს არის ფოტოგრაფი იმიტომ რომ შენ აი საოცარი სიგიჟე გამოძრავებს იმისთვის რომ აი ეს შენი ამოცანა განახორციელოს. ხო, მაგრამ ეს სიგიჟე დამოკიდებული იმაზე რომ შენ უნდა გინდოდეს პირველობა. აი ერთი რაღაც უცნაურ რაღაცას გეტყვი. არის ხალხი რომ ესეთი არა ბავშვობიდან ყველაზე დიდი მტერი ბავშვის არის მისი მშობელი მოხსენება. იმიტომ მშობელი მაგას ეს იმას სვავს იმაში და ასე და ასე ის მაგას გაიფუშოს ეს ავიდეს ხე რაღაც წოდები რაღაც განიშალოს კი მაგრამ რაღაც კულტურული წესი არსებობს კულტურულ წესში უნდა ჩაჯდე მაგრამ სულ რო ხარ შეგაზმული სულ რო ხარ შეგოჭრილი ის თავდება რაღაც გადაწყვეტილი პროგრამაში და სერიოზულად დავიწყე მიხარია რომ მოვხდით თქვენთან ერთად და ეს მაგალითი რომ მოვისმინოთ თქვენთან და გავიზიაროთ თქვენი გამოცდილება ძალიან გიმარჯობა შემდეგი გამარჯობა მე ვარ ნანა ნიჟარაძე 16 წლის ვარ დაინტერესებული ფოტოხელოვნებით კინემატოგრაფიით და ჩემი პროფესია მინდა რომ ამას დავუყირო რა მაგარია საოცარ რაღაცა კინო და ფოტო ნორმს რაჯო ხალხის კიდე ძალიან პირობითი რაღაცაა თავადია რომ იღებს და თქვენ გიხარდიათ და გიყოთ რასაც გამარჯობა მე ვარ ნანა ნიჟარაძე მიყვარს ხატვა და ფოტოგრაფია ერთ-ერთი ამხმარებელს არის ჩემთვის რომ გამოსახულების პროგრამა და გელოსუდები ამდენი წლის ვა და საინტერესო კარგი ესეთი ძალიან მასედა ძალიან და ხელმა ყოფილი რაღაცას გადავდა, რაღაცას დავხატავ და ამოყენები უცებ აღმოჩნდა რომ ვერაფერსაც ვერ გამოვიყენებ, იმიტომ რომ ეს უკვე ცალკე ხელოვნების ჟანრია და ესეც თვითკმარია, ასე ვთქვა და ამიტომ აზრი ვეღარ დავინახავ ის დავარყოფილო და რაღაცა სხვა გავაკეთე. ასე ვთქვა, ორივე მიმართულებით მუშაობდა. ინტერესებიანი შეკეთი და რაღაცა ხალხის შეკეთი და გადაღება და ეს მოდელს და ყველაფერს რაც დაინახა, ნუ გადაიღე. ყველაფერს რაც გადაიღე, ნუ გაამჟღავნეს. პროცესი. ყველაფერს რაც გაამშვერა, ნუ დავიშვა. ყველაფერს რასაც დავიშვა, მოაჩვენე. გაიგებთ, ამაში არის ის სიბრძე, როგორც სელექცია არსებობს, და შემოვიდა არჩევანი გაქვს. ჩვენ სკოლაში აიბედა მაიკოს სკოლაში პირველი გაკვეთი იწყება, იმით რომ ფოტოგრაფი არის ადამიანი, რომელიც იღებს. თუ იღებს ყველა. ეს ადრე იყო ადამიანი აკიდებული ქონდა, ის იღებდა მხოლოდ, იმიტომ ივანისო და იმას ქონდა. მე უფრო მოყვარლობა გაშდა. ეხლა კიდე აი ამოიღე მობილი და ყველა მაჩვენებელი ხმადე და მაგრამ ფოტოგრაფია ადამიანი რომელიც არჩევს გადაღებისას, არჩევს გადაღების შემდეგ, რაც თავარის არის ეხლა ინტერნეტში იღებს ადამიანი ეხლა უკვე არტვის გუშინ ველაპარაკე კერჩე მახალ სტუდენტს ეხლა აკადემიაში რატომაც დამაწესეს პროფესორი ვარ მიწვეული. კაი სიტყვა კი არ დედაშებს რო ხარ პროფესორი გავხდი დედაში გაეხარდა. ადრე უხაროდ რომ ინჟინერი ვარ, მე ეხლა გაეხარდა პროფესორი და ასე. იმათქო რომ აი რომ ვიღებ 60 ლარი მიჭდება მე ამ ფილმის დასკანირება და ფილმის ყიდულობ რა კარგი დააჭერ და 2 ლარი გავარდა. დააჭერ 2 ლარი გავარდა. დააჭერ კიდე 2 ლარი გავარდა. მე ისეთ რას ვაკეთე? აი ამ ადამიანებს მაშველი ბავშვებს არ გქონდა. ბავშვებს რო იყო ბავშვებს მაშველი. არ უნდა აჭრო. არა შეიძლება აჩვენო, მაგრამ არჩევანი უნდა დაიტოვოთ თქვენ ხართ. აი ღმერთმა ხო შეუქმნა ის მოდელი, აი ქალბატონი ინოაქსის და თქვენ კიდე ხვდით მის იერს. და ამ შემთხვევაში თქვენ ხართ ღმერთი ამ საქმეში. და თუ ამ ღმერთობა ვინმე სხვას მიეცი გვიანდეთ, თუნდაც თავად მინოს, არა? უკვე ჩაჭმულია. არც ერთ შემთხვევაში ეს თქვენი ვერსია, თქვენი საქმე, თქვენ უნდა გააკეთოთ მიყვანოთ ბოლომდე. ესეთი რამე ჩამოყალიბდება, ეს არ კარგია. მაგრამ თული საქმე, იმიტომ პროექტი ისეთი რაღაცა. აი ხალხს გადავიდა ჩემი მეგობარი ფოტოგრაფი, კოლეგა. მოვიდა რაღაც მეს გადავიდა სინათლე დავაყენე რაღაც არის სპეციალური. ისიც როგორ არის, სინათლე ვერ არის მიხდება შეიძლება. ლონდონში როცა გაჩნდა ეს პირველი ფოტოატელიე, იყო წარწერა ასეთი, რაც როგორც თქვენ გამოიყურებით, მის 1 ფუნტი. და როგორც გინდათ რომ გამოიყურებოდეთ 5. ანუ იმ წუთში შეიქმნა ეს სიტუაცია, რომ ერთი ადამიანი შეიძლება გადაიყურებოდეს იქნას. ისე რომ მოეწოდება და ისე რომ არ მოეწოდება. აი კომპლიმენტური პორტრეტის არსებობს. არსებობს პორტრეტი სირისთვის კი არა, ამერიკის პასპორტის და იმას დედივით უნდა უყურდა, შეიძლება რომ გაიგებო კიდევაც
შეიძლება ესეც არ გამარგოს. იმიტომ რომ ეს პოზა რაღაცაზე. ანუ არსებობს ესეთი ფორმატი, არსებობს ფორმატი პრეზიდენტის. პრეზიდენტის ფორმატს არსებობს, რადგან მე მაქვს გამოსვლია პრეზიდენტობის კანდიდატებსაც ვიღებდი და იმიტომ მინდა ვთქვა, რომ ესეც საიდეო ამბავი და ესეც ზოგიერთ სოფლაში ვფიქრობ. იმიტომ რომ ეს არგუმენტი ეს გადავა პოლიტიკა. მე ხო ისე ხოლმე ასწავლე ტექნიკურში მიხეს პოლიტიკაზე არის საუბრო. ეთნიკურ რაღაცებზე, ანუ ეროვნებაზე არის საუბრო. და კიდევ რაღაცებზე სექსი ხო. და გარდაიბის ხელშეკრულება შეეცადა მომატაინეს 60 კიდე მე არ 25 წელი გადავწყვიტე რომ არა სექსუალური მარკეტი. თუ ესე სულდა მე მივეტანა მან. ხდება ეს სამყარო ზაგიშეთია ხოლმე გასაგებია. თქვენ მგონიათ რომ ნორმალურ საშუალება ძალიან ცდება. სამყარო არის სიგიში და აი ქუთაისური არ ინდოდი შეიძლება სხვა ძალიან მაგარი ინდოდია. ერთი მივიდა და პიჟაკი მივიდა შევიკერო და იცი რას გეტყვიო სიდედრე ამას ავსოი სამყაროს. ერავიდა მივხედავ და მოდი ერთი პირი შემდეგ მოვიდა და უნდა დავასაფლავო ეხლა და ნუ აი კიდევ მოვიდა მე ძირს აღები და მე 40 დღეც მქონდა მე რაღაცები და გავიდა 3 თვე და კაცი გამიშდა მოდის ეს პიჟაკი ვერ გავიგე ღმერთმა 7 დღეში შექმნა სამყარო და შენ კიდე მე მოგწევს ეს სამყაროში აი ესეთი ქუთაისური ხო ეხლა მოდი საქმეზე ვთქვათ ხო შეიძლება ეს აბა და გამოჩნდება რა სინათეს რო შევაკრო თუ რამე გამოჩნდა რატომ მე მოვიდა რაღაც მასალა მაინც აი გუში ვარშავ ვფიქრობ ახმე რა მაგარი პორტრეტი მაქვს და რატომ არის მაგარი ისიც მე მგონი ყავს ერთი ავსტრალიაში სულ ვიცერს იქნება როცა მოიწყოდება რა მაგარი პორტრეტია აი როგორ აკეთებ როგორ მიაღწევ ამას მე ვთქვი ისი რას გეტყვი შენ ხო იყავი ჩემ ხო გადაგიღე შენ რატომ არ გამოხვედი იმიტომ არ გამოხვედი კაი შენ თვითონ არ მარგიხარ ადამიანი უნდა ვარგოს მაგს უნდა სახეზე ქონდეს ისეთი რამ რაც მე სხვებისთვისაც იქნება საინტერესო და შენ თუ ახლა მოდიხარ გადადი არც ისე ხარ არც ასე ხარ არაფერს არ წარმოადგენ როგორ გამოვა შენ კაი პორტრეტი გასულ აი ხო აი გელას რა უნდა გელას გადაღებას სპორტში გადავიღე მე და გამოვიხდი კატალოგში და შენ მოვიდა ხო აი შეგაუფერაზე რა კატალოგში რა ხო ხედავ აი აბა არ არის თამაშობს მეუღლეს თამაშობ, მოგალატე მეუღლეს. რაღაც ასეთი, აბა როგორ იქნება მეუღლე. ხოდა მე შეთხოი გადავუსწორე არც ისე. მე მიუტანე ხსოვთ, კარგად დაბეჭდი, ჩაშუში ჩასვა ეკიდა და ეხლა მოვიდა რომ ყველასთვის მოვა ეს როგორ სასაფლავებენ. თან პანტეონში თუ მისახურებდა ეს კაცი და ეს იგი ეს კაცი დასვენებულია იმაში რასაც ქვია სასახლეში, რომ თქვა ასე ულამაზად. და გვერდით გას სურათი, ცოტა ბოშორებით. ყველა მიმართავს სურათს. იმიტომ სურათზე ისეთი იერი იყო მისი დაჭერილი, რომ ის იყო ნამდვილად დიაბეტის და ის კიდე მან უკვე რომელიც უკვე წარმომავალია, წასულია, ის არის ის რასაც ქვია სხეული, რომელიც ასე თუ ის უნდა წავიდეს, გაქრეს და მიწათ ხარ და მიწათ მიტელმოსულა, მიწათ უნდა იქცე, აი ზუსტად ეს იყო. ყველა მიმართავდა პორტრეტს. აი ესეთი რაღაცა აქვს ამ ფოტოგრაფიის ასეთი. აი წარმოიდი ხლა რო არ გადაეღო ფოტოგრაფს ჩვენი დიდი მგოსანი ვაჟა-ფშაველა. აი რამდენად რა დანაკლისი იქნება ჩვენთან. ჩვენ ჭირდება გამოსახულება. ჩვენ ჭირდება იმდენად რომ შევქმნით გამოსახულება იმისი რა ქვია შოთა რუსთაველის. თორე არავინ არის როგორ გამოიყურება რა შეგვიძლია. ეხლა სხვა პრობლემა. ეხლა ვინმე მოითამაშა შოთა რუსთაველი დაიწყებენ შედარებას იმ არსებულ უკვე კლიშესთან. ეს უნდა გავდეს იმას. თუ არ გავს სხვა აქ არის ლადო თუ დავიდა. დავიდა ხო ლადო არის მამა ერთი იღებდა დავით ახმაშენებელო გადაეღო. ეს ხო ის რომ ერთადერთი ფრესკა გელაჩის ყველაფერი დავით ახმაშენებელის გამოსახულება მეტი არ არის და ერთმა თქვა წარმოსკვა მოდი და გუჯა ბურდული გადავიღო. გუჯა ბურდული ნახევარი საქართველოს თქვა რომ არ გავსწორდა. ხო ესეთი ცდაურობა არსებობს გაიგე და პორტრეტი ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა მე კიდე თავიდან ვთქვა პორტრეტი იყო კონდაცია რატომ გახსენე გია ბადრიძე. არის შემთხვევით გადაღებული, შემთხვევით ბუნებაში გადაღებული, ბუნებრივად, ზოგი ამბობს აი ესე ბუნება არ ვიცოდე, აი მაშინ გადავიღე რომ არ ვიცი ეს ქალებს ებართება, თვითონ ქალი ხო ის და ოხრა რთული გადასაღებია ქალი, მაგრამ ბოთის გადაღება გასაგებად უფრო ძნელია ვიდრე ქალის, იმიტომ რომ გოგონიათ რომ ხალხს ვერ გადავიღოთ.
მაგრამ ორ ნაწილად არის. ერთი არის სტუდიური ძალიან რთული, როცა შენ ადამიანს ამოიყვან იქიდან ბუნებრივი იმიდან და შეიყვან აბსოლუტურად ნეიტრალურ ის მართლა შეთან არის როგორ არის. ფოტოში ძალიან საინტერესო მომენტია, რომ რაღაც ელემენტები არის, რომელიც შენ გეხმარება არის ერთი დიაგონალი, არის მეორე დიაგონალი. და დიაგონალებზე გასწრება არის ძალიან სწორი. საერთოდ კომპოზიციის უნდა ველაპარაკა. თავიდან თუ ოპერაში არის დანიშნული კომპოზიცია. ნახავდები თუ ეს დადის. დიაგონალი, იური საბრასედებს. მეორე დიაგონალი არის და ეს ორი დიაგონალზე გასწრება აძლევს უფრო მეტ დინამიურობას და მე თვითონ იხედება რა. ეს კომპოზიცია ჯერ იქეს დიაგონალზე შეწაი თავარი დიაგონალი ის მასა, ის თავარი მესამეში. ეს რადიშოვანი და არის ასეთი ვარიანტი. კი ამბობენ რომ წინ უნდა იყოს უფრო მეტი ადგილი ვიდრე უკან, ასე არ არის საქმე. შეიძლება პირიქით შევუზღუდო ეს რომ ამით აშვენო რომ შეიძლება მის დღეები დათვლილია ასეც არის იმიტომ რომ ეს ცხოვრება არის სიკვდილის და სიყვარულის რაიმე ეკოსისტემა წყობი ჩვენ ხატრები არა ვართ ჩვენ საერთოდ კომპოზიციაში კომპოზიციაში რამდენიმე წესი ეს არის ოქროს კვეთის წესი რომელიც ყველა მხატვრობმა იცის და კაცი ბერბერი და ახალგაზრდა სულ ერთია ლამაზი და ულამაზო რა ვიცი თანამედროვე და არათანამედროვე ეს კუზაის ნებია აგრეთვე ყოფილა კაცო ეს ჩეხეთში კეთდებოდა საერთოდ და ჯერაში საერთოდ პირადი კოლექციები შოთა იგი ეს არის და ეს კამერა ხوار გეცნო ეს კამერა არის ფოტოშოპი ეს კამერა არ არის ეს არ ყოფილი ազատ մանուկյան սպարիցն։ Ոայ մերոմ ազատի սախելուսնոշի էս Როგორ წამოიღეთ მე? Მերի. ავისი რა ახლა სულისმოლებებს გვეხა მე ვაპირებ ის დაფასტერი იქნება მას ამერიკა და სახელოსნო და მის პატრის ერთოდაც ნუ ვერაფერს ვერ დავითახმე კიდე როგორ დაითახმე რომ იყიდე ეგეს მანამადა ფირები გადაღებული რა ეს იყო ბოლო სტუდია თბილისში აი ბოლო და საქართველოში პერმონიზე და ბარავინ არის აბსოლუტურად სტუდიაში დაწყო ყველაფერი აი სარკეთს ქედან გამოვიდა აი მე რა მაგარი მე მაგ სურათები ასატა სიტუაციაში გამოგაგეთ საერთოდ და წერემ ძინჩინი ისინი მაგისტადაებს აი საბეჭდავიც იმიდან აზოვის სამზამოდი ის საბეჭდავიც ეს გონი საკონტაქტების ისა ეს კონტაქტი საბეჭდავიც ისი ესეც არა ეს ბელარუსი ო რეგულირება ქონდა რაღაც ბელარუსი აი ესა აზოტ საწყობილი თვითონ ეს კამერა რომ პირდაპირ 4 პორტრეტი გაეკეთებინა საერთოდ ჩავთო ერთი მაგრამ საინტერესო ინდუსტრიები იმისი
გამადიდებლის ინსტიტუტებით არის ჩადებული 50 მმ-იანი. ვახ, მე ნახე რა ლიზა შეხედე. ეხლა მაგით ეხლაც მიდი სახში ეს. ვახ. ეს რა მაგარი რაღაცა. ეს მეფისტროებდა. ეს არის მიხაილოვის კაფე. ეს აქულა შემორავას, იმიტომ მარწერდნენ კუთხეს, რა კუთხეს სողობდა. სხვადასხვა ობიექტივი დგებოდა და სხვადასხვა ფორმატის კამერაზე და სხვადასხვა კუთხე იყო იცი. კუთხე ტრადიციულად ეხლა არ წერენ ამ კუთხეს. სულ მილიმეტრები წერენ, კაცი არის რა მილიმეტრები თუ არა გასწავლი. დიდი პატივი და სიხარული არის ჩვენთვის. ჩვენ მუზეუმი დაარსებული 1993 წელს. არის ქუთაისის დავით ხეიძის სახელობის ფოტო კინო ისტორიის მუზეუმი. უკვე 30 წელია ეწევა მუზეუმი აგროვებს ქუთაისის ზოგადად ქართული ფოტოგრაფიის შესახებ მასალებს. გვაქვს ძალიან დიდარი ნეგატივების კოლექცია, ასევე ციფრულ ფორმატში იღებ თუ კი რაიმე ისეთი მნიშვნელოვანი ხდება ქალაქში და უკვე 2 წელია დავიწყეთ ასევე გარდა ამ ნეგატივებისა და ფოტოსურათებისა ფოტო ინდუსტრიის განვითარება როგორ ხდებოდა ამისი ფონდის შექმნა. და აი შეძლების დაგვარად წარმოვადგინეთ ექსპოზიციაში ამ 2 წლის განმავლობაში მოძიებული მასალები, ესე ვთქვათ. განსა ფოტოკამერები, საბეჭდავები და სხვადასხვა საშუალებები. ეხლა ძირითად ექსპოზიციაში არის ქუთაისის ურბანული განვითარება და ქუთაისთან დაკავშირებით ალექსანდრე გეგეჭკორი იყო ეგეთი ფოტოგრაფი, მისი გადაღებული ქუთაისის ხედებია და ასევე ლუცენკოს რამოდენიმე კადრია. და თქვენთვის ჩვენ პავლე ლუცენკო და თქვენთვის ჩვენ ახლა აი მარცხენა მხარეს ესე ვთქვათ რარიტეტი გამოვხდით, ესაა ერმაკოვის ორიგინალები, აშინდელი ფოტოგრაფების, ალექსანდრე მიხაილოვის გადაღებული ორიგინალები, აი მისი სახელოსნოარი, სხვათა შორის ის მაქსიმე კიკოძე, ცნობილი ადვოკატი იყო, იმისი ოჯახია. საინტერესო არის თბილისის მემანქანეთა სასწავლის პირველი გამოშვების სურათია ის. ანუ არავისი თქვათ ის შრელი ფონი არ შემორჩენილა რა. მე იყო ერთ სთხოვე ჩვენ რომ აღვადგინოთ თქო და დამიხატა შავ-თეთრი. მე ვთქვათ ეს ფოტო არ მქონდა ამაში და ფერადაში იყო თავის დროს ეს და რა ფერად რა საღებავი იყო მაინც მონოქრომი იყო ფერას ყარიგებდნენ მაშინ და არავის არ ქონდა. ანუ ფონები მაინც ფერადი იყო დასაცმელი. ეს გახდა ბარკანოვისთვის მიცემული მედალი. ეს აპარატი გამოვიდა 27 წელს, 25 წელს და. ეს უბრალოდ ეს მედლები გამოვიტანილი აქ დავდეთ თქვენთვის და ეს არის ლეიკარი და იყო ეგეთი კაცი ვარდენი ტაბუკაშვილი, რომელიც ამერიკაში იყო 31 წელსში ეს მისი ეს აპარატიც მისია და ეს მის გადაღებული მაშინდელი ამერიკის სურათები. 30 მეტრი 60 მეტრი გადაღოთ სცენა. იმე რატომ ვაგდებ ამას და არის აპარატი ამ კინოფილმზე და ერთო კინოფილმს აპარატი და ეს ფორმატი შემორჩენდა გახდა ერთ-ერთი მთავარი ფორმატი სანამ არ ციფრმა არ შეუტია და ხო ერთი ისაა რომ გვაქვს სურვილი თუ კი მოხერხდა რომ ჩვენს ფირზე გადაღებაზე ასე ვთქვათ გადავიდეთ რა. გვაქვს რომ ამის ლაბორატორია გაკეთდეს. უკან დახევა გინდა ეს უკან დახევა არა ის არ გინდა და ეხლა საჩვენებელი რომ მაჩვენო და ნახოთ გვაქვს ამას მოლაპარაკებები. აქვს პროფესიულად. ეს საერთოდ ნეგატივი და გამჟღავნების არა. გადავიდეს მასე. არა ის ასაკეთებდნენ, იქიდან ხო დადებდნენ მაგას ფანქარი ხოდათ, მატირე ფანქარი და რეტუშს აკეთებდნენ ნეგატივზე რეტუში. ნეგატივზე კეთდებოდა რეტუში. აი შეგება მოგეყარა რაღაც შავი რასაც დაფარავდნენ, უგაცეთდებოდა მაგას და შეგება ხალი ამოგებსო რაღაც გააკეთებდნენ ფანქრდე. აი თუ ნეგატივს რეტუშიც იყო, რა თქმა უნდა, ფანქარ ნეგატივს გააკეთებდნენ, ასეთების იყო ნეგატივი. ეს გროში ხედავდნენ ასე რომ თქვა. ხო, ეს პირდაპირ ასწორებდნენ მანდ უკან, რეტუში იყო ნეგატივი. ეს ფოტოების
ისე არის 1960 მაგრამ კარგი. აი ასე. მაგრამ 15 სურათი ნუ გადაიღებთ რა, 1-2 სამში მოარტყით რა, თუ წვააწვალეთ. ერთი სახე ვიცი როგორ აი სახე შეუდერხეთ, აი. ой, დავტოვოთ ესე კუდებით. და ერთადერთი რაც მაშინ გავითვალისწინეთ, რომ აქ პიროვნებები მოვლიან და შეყობენ თავს ასე გაიღებენ სამახსოვრო ჯურასგან და აი მოვიფიქრეთ ასე დარჩა შემდეგ ასე გამიხადება და ეს არის ისტორია ამ გენერალური სახეობების და იმ ტრადიციების, რასაც ქუთაისური ისტორიები დავარქვით და აქედან ისეული არათუ ესე ვაშკაცი უნდა ყოფილიყავი რომ გადახტარიყავი და ნამდვილ ქუთაისელად მხოლოდ ისინი ითვლებოდნენ. ყველაზე ძნელი იყო ირაკლის წება თავის სამებში აბანოს თავიდან გამოხდოდა. ახლა მე ირაკლი კიდევ მინდა გითხრათ რომ აქედან გამომდინარე ძალიან კაი იდეა ეს ტრადიცია რომ დაამკვიდროს, ჩატარდეს. ხო, გადახტომის აი როგორც იყო მაშინ ჩვენ პერიოდში, იმიტომ მე სკოლიდან გამოვდიოდი აქ და ამას უყურებდი ყველაფერს. ფესტივალის ან კონკურსის ან შეჯიბრის რომ ჩამოდიოდნენ რა. ეს როგორც დათულობა უნდა იყოს. ნამდვილად. დათულობა იყო, აი ეს ითვლებოდა ქუთაისში 14-13 ბიჭები. დავაშკაცების დათულობა ეს. ისტორია და შესაძლებლობა. ასე რომ სოფლიო შეიძლება ჩვენ გავასწრებთ ჩვენი თავი. აბა ეს ყავში არის. გადავარდით. ყავში არის. Sedia ya das. Adlo. Sinatlebi. Ura, ეხა შეშეყავით, მაგრამ ხაშები გადაგიგებენ. შეშეყავთ. აი ასე. არა ისე. Picasso's bicho bes Picasso? Picasso. Picasso bicho. ექსკურსიაზე ეხლა იმერეთის საინტერესო ადგილები უნდა დავათვალიერებინოთ. ტარდება ფოტოფესტივალი ილო, რომელიც წელს მეორე ტარდება როგორც ფესტივალი. მასზე იყო კონკურსი წლების მანძილზე.
ამ იდეის ავტორიც გვერდით არის ეგერ ბატონი მერაბ ფეჯაია და მე მგონი რომ მის სახელზე ძალიან უყვარს ეს საქმე მას და მე დიდი პასუხისმგებლობა ამ კიდე წერს და შაშანაც რომ მე უყურებელ ამ საქმეს და შალვა ჩავთეთ თქვენ გალბატონო მაია შალვა საერთაშორისო კურატორის რანგში ვარ რანგში ამჯერად ესია და ჩამოვიტანე ბევრი უცხოელი მეგობრის კოლეგის ნამუშევრები საფრანგეთიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ისრაელიდან, უკრაინიდან, ბელგიიდან და ნიდერლანდებიდან და დღეს მქონდა ჟიურის გაფართოებული სხდომა, სადაც მივიღეთ გადაწყვეტილებები პრიზების შესახებ. მე მგონია მოიძებნა კონსენსუსი. დასჭა პუბლიკა გაღიმება. და ხვალ კიდე ველოდება ეს საზეიმო დაჯილდოების ცერემონია და ეგრევე ყველაფერი კარგად დასრულდება, იმიტომ რომ გაიმარჯვეს ფოტოხილოვნების ზეიმი. კი. ილო ფოტოგრაფი ჩემთვის იყო ადამიანის სოფლიო ადამიანი. ასე შემიძლია გითხრათ, ის შეიძლება არ იყო რაღაცა ისეთ სასწაული პორტრეტისტი, მაგრამ ყველაზე მთავარი იყო ადამიანი. მან ქუთაისი ემსახურა თავისი 50 წლის მანძილზე უანგაროდ. რეზო გაბრიაძე ძალიან საინტერესო თქვა, ის იყო შვილობისა და პატრიოტიზმის ადამიანი. მან ამით ყველაფერი თქვა. და ასევე გახსნაზე ოტი ესელიანმა თქვა, რომ ის იყო თვითონ არაფერი, მაგრამ ის იყო ყველაფერი. ასე რომ ბედნიერება ამ ეს ფესტივალი ძილდება, რომელიც 2005 წელს მომივიდა იდეატრო მუზეუმი და რა თქმა უნდა მისი ძეგლი დამედგა და ასევე ფესტივალი დაგვიარსება და ასე რომ ქუთაისის ისტორიები გრძელდება და ამისთვის თქვენ ყველას დიდი მადლობა რომ წელს ნამდვილად პროფესიონალობა კიდევ ერთხელ მიიღეთ მონაწილეობა და ბედნიერება რომ ეს დღეები ასაც ხია ქუთაისის ისტორიები დღესდღეობით ილოსახით ცოცხლობს. ეს არის თეთრამღვიმეს ტერიტორია და სულ მალე შევალთ მღვიმეში და ულამაზე სანახაობას ვიხილავთ.